იმიტომ რომ ვფიქრობ, ირანი მზად არის შეინარჩუნოს ეს თქვათ ეს ესკალაცია თუ შეიძლება ასე უწოდოთ შეერთებულ შტატებთან და შეაკავოს ის ეკონომიკის დონეზე ხორმუზის სრუტესა და სპარსეთის ყურეში რას ნიშნავს ეს? ეს ნიშნავს რომ ამერიკელები და აქამდე არავინ არ შეუტევია ქვეყნის შიგლით 100 კილომეტრი ჩრდილოეთით ქურის რეგიონიდან თეირანისკენ და სამიზნეების ორი კატეგორია ბირთვული და ენერგეტიკული ინფრასტრუქტურა სანამ ისინი ინარჩუნებენ ამას და აუცილებელია მართვისთვის ან მათი ხელმძღვანელობისთვის დღესდღეობით რომ გამოასწორონ ყველა ზიანი მათ ზიანი აქვთ მიღებული და რომ შეინარჩუნონ ეს ამ ხარეს, ისინი კვლავ ინარჩუნებენ იმავე სცენარს. მაგრამ იორდანიაზე ინტენსიური თავდასხმით ისინი ისრაელისკენ გზავნიან სიგნალს. ჩვენ ახლოს ვართ თქვენთან. და რას ნიშნავს ეს? ეს ნიშნავს, რომ როცა ახლოს ვართ, შეგვიძლია დაგამარცხოთ, იქავით მზადყოფნაში, მაგრამ ჯერ იქ არ ვართ. მეორეც, ირანს არ სურს დაბრუნება ლიბანსა და ირანს შორის კომბინაციაში. და მაინც ჩვენ ამას გარეთ ვტოვებთ ან ვფობთ. ეს უპირატესობაა ისრაელისთვის და ასევე ირანელებისთვისაც ამ დრომდე, რადგან ირანელები თავიანთი საქმეებით არიან დაკავებულები. მათ ფური სჭირდებათ. სჭირდებათ თავისუფლება თავიანთი გემებისთვის, რომ თავისუფლად იმოძრაონ. და ძალიან ნათელია, რომ შეერთებული შტატები კვლავაც მიზნად ისახავს ამ ტიპის ომის შეთანხმებით დასრულებას. მაგრამ ისრაელი ელოდება და ირანი იცის, რომ როგორც კი ისრაელთან რაიმე აქტივობა იქნება, ჩვენ უბრუნდებით პასუხს. ასევე სამხედრო შეტევითი მოქმედებებით, ბირთვული და ძალიან მნიშვნელოვანი ობიექტების მიმართ, რომლებიც დაკავშირებულია ირანის ენერგიის წყაროების ტესტირებასთან. და ირანს ბევრი აქვს დასაკარგი. მაშინ როცა აშეთში აგრძელებს ამ ობიექტების დაბომბვას ირანში. სულ ცოტა ხნის წინ გავრცელდა ახალი ინფორმაცია დიპლომატიური მცდელობების შესახებ, რომლებიც როგორც ჩანს, ისლამაბადში გაიმართება უახლოეს დღეებში. რას გვეტყვით არიელ ოსერან? დიახ, ირანის მაღალი რანგის დელეგაცია, რომელსაც ირანის შინაგან საქმეთა მინისტრი ხელმძღვანელობს, ხვალიდან 2 დღის განმავლობაში ისლამაბადში იქნება, რათა შეხვდეს პაკისტანის მაღალი რანგის ოფიციალურ პირებს. ჩვეულებრივ პაკისტანის შინაგან საქმეთა მინისტრი ჩადის თეირანში, ეხლა კი პირიქითაა, როგორც ჩანს, ცდილობენ რაღაც ახალი სცადონ და ნახონ შეძლებენ თუ არა პროგრესის მიღწევას. საბოლოოდ პაკისტანი მტკიცედ ცდილობს გადაარჩინოს ის, რაც დარჩა, რაც შეიძლება გადარჩეს მის მიერ ინიცირებული ურთიერთგაგების მემორანდუმიდან. უნდა აღნიშნოთ, რომ კატარელებიც იყვნენ ჩართული და შესაძლებელია, რომ ის, რასაც ისლამაბადში ვერ მიაღწევენ, შემდეგ დოხაში გაგრძელდეს. მაგრამ საბოლოოდ შუამავლები თავიანთი თვალით ხედავენ, როგორ იშლება მათი ძალისხმევა. ამას ხედავენ. რაც დაიწყო ირანის მიერ ჰორმუზის სრუტეში კომერციული ხომალდების მიზანში ამოღებით, იმ მემორანდუმის საწინააღმდეგოდ, სადაც ისინი 60 დღიან სიმშვიდეზე იყვნენ შეთანხმებულნი, მათ ვერ შეძლეს თავის შეკავება 60 დღე განმავლობაში. უბრალოდ აუცილებელი იყო ამ კომერციულ ხომალდებზე თავდასხმა. სწორედ ამან გამოიწვია აშშ-ს საპასუხო ქმედება და ირანი მას შემდეგ სულ უფრო ამწოვებს სიტუაციას. ასე რომ, ირანელები პაკისტანში მიდიან, რათა აჩვენონ, რომ ისინი მონაწილეობენ ამ დიპლომატიურ ძალისხმევაში. მაგრამ საბოლოოდ, როგორც მაიმ აღწერა, მიუხედავად იმისა, რომ პოლიტიკური ელიტა მზადაა შეერთებულ შტატებთან დიპლომატიური დიალოგისთვის, აბას არაღჩიმ საგარეო საქმეთა მინისტრმა დღეს განაცხადა, რომ თუნდაც წარმატების მხოლოდ 10%-იანი შანსი იყოს, შეერთებულ შტატებთან მოლაპარაკებები მაინც უნდა გაგრძელდეს. სამხედრო ელიტას სრულიად განსხვავებული იდეები აქვს და ისინი აგრძელებენ ესკალაციას. ეხლა ჩვენ ვსაუბრობდით აშშ-ის თავდასხმების 8 უწყვეტ დღეზე. სპოილერის გაფრთხილება, თავდასხმების მე-9 ღამეც იქნება. მინდა რაღაც დავამატო. ფიქრობ, ეხლა ისეთ სიტუაციაში ვართ, როცა მოლაპარაკებები გრძელდება, მაგრამ გრძელდება იმ ფონზე, რომ ირგვლივ ცეცხლი. ეს არის ფორმულა, რომელიც დონალდ ტრამპმა აირჩია, რომ გაეგრძელებინა და შეთანხმებამდე მiequana საქმე სხვა საკითხებზე საუბრის გარეშე. და ისეთი ქვეყნები, როგორიცაა პაკისტანი და კატარი, ამგვარი ფორმულით ან მექანიზმით ასრულებენ, ესე ვთქვათ, ამოცანას, რაც მე არ მსურს. მირჩევნია ისინი იქ არ იყვნენ. რადგან კატართან ურთიერთობის ზიანი, ჩემი აზრით, არ არის უკეთესი, ვიდრე ირანთან. კატარი არის კატალიზატორი, რომელიც ყველა ცუდ რამეს მოაქვს.
ახლო აღმოსავლეთში და გავბედავთ თქვა მთელ მსოფლიოში. რადგან ისინი ერთი მხრივ ტერორისტებს ფულს აძლევენ და ძალებს აძლიერებენ, მეორე მხრივ კი ისინი მოქმედებენ როგორც კოორდინატორები და სხვა მსგავსი ფიგურები. ამ გზით სამწუხაროდ შეერთებული შტატები კვლავაც ამ ფორმულით მოქმედებს, რომელიც ჩემი აზრით აქამდე უკვე ერთხელ ჩავარდა. Press Wall Street Journal იუცხება, რომ ირანმა შეიმუშავა მაღალი სიჩქარის რაკეტები, რომლებიც ფრომლების ფრენისას მანევრირებას ახერხებენ, რათა აშშ-ის თავდაცვის სისტემებს აუარონ გვერდი. ეს აჩენს შეშფოთებას, რომ თეირანი შესაძლოა სამიზნეების დასაზუსტებლად დახმარებას ჩინეთისა და რუსეთისგან იღებდეს. Ariel Oseran, რა დიდი შეშფოთება იქნებოდა თუ ეს სიმართლე აღმოჩნდებოდა, მაგრამ ეს ნამდვილად მიუთითებს იმ ფაქტზე, რომ ირანის შესაძლებლობები ამდენი დროის შემდეგაც კი კვლავ არსებობს. ხო, ნახე ბენიტა, ეს სენსაციური არ იქნებოდა თუ კი სიმართლე აღმოჩნდებოდა, რადგან საბოლოოდ ჩვენ ეს ვიცით. ირანი იღებს დახმარებას ჩინელებისა და რუსებისგან, კერძოდ რუსებისგან, სამიზნეებთან დაკავშირებული სადაზვერო დახმარების სახით, ხოლო ჩინელებისგან სხვადასხვა კომპონენტს ბალისტიკური რაკეტების ასაშენებლად. ამიტომ ეს ანგარიში მიუხედავად იმისა, რომ შეესაბამება ამ შეშფოთებებს, იქნებოდა იცი ამ ტენდენციის ზრდა ან უფრო მნიშვნელოვანი ნაბიჯი ამ მიმართულებით. მაგრამ ეს არ ცვლის რეალობას, რომ ირანი იხენებს და ეხრდნობა იმას, რასაც ისინი საკუთარ მოკავშირეებს უწოდებენ. მაგრამ თუ ისინი მართლაც მათი მოკავშირეები არიან, ისინი გვერდი-გვერდი ბრძოლებდნენ, როგორც ისრაელი და შეერთებული შტატები აკეთებდნენ. ასე მოქმედებენ ნამდვილი მოკავშირეები. მაგრამ როცა საქმე ირანს ეხება, იცით, ჩინელები და რუსები ცდილობენ მათზე ცოტაოდენი ზეწოლა მოახდინონ, მაგრამ ბოლომდე არა. რადგან იციან, რომ თუ პირდაპირ ჩაერევიან ამ კონფლიქტში, ეს ძალიან ცუდად გამოჩნდება მათთვის. საბოლოოდ იცით, ჩვენ ეს ვიცით. მიუხედავად იმისა, რომ ირანის რაკეტების წარმოების შესაძლებლობები მნიშვნელოვნად დაზიანდა, მათი ზოგიერთი საცხობი, სადაც რაკეტებს ინახავენ, დაზიანებულია, მაგრამ მათ ჯერ კიდევ აქვთ გაშვების შესაძლებლობა. ამას ახლა ვხედავთ. ეს შეიძლება იყოს კიდევ ერთი ახსნა იმისა, თუ რატომ არ ესხმიან თავს ისრაელს. რადგან სურთ ისრაელთან მიმართებაში თავიანთი შეეტევითი შესაძლებლობები თავიდან მოარგონ, რაც მოკლე მანძილზე და მეზობელ ქვეყნებთან მიმართებაში არ სჭირდებათ. საერთო ჯამში ვხედავთ, რომ ირანს ჯერ კიდევ აქვს შეტევითი შესაძლებლობა, რომელიც ისრაელამდე მიაღწევს. და სწორედ ამიტომ ისრაელი ემზადება ყველა სცენარისთვის და სამხედრო ოპერაციებში დაუყოვნებლივ დაბრუნებისთვის, როგორც დღეს გააფრთხილა იალ ზამირმა, ისრაელის თავდაცვის ძალების შტაბის უფროსმა.